ეს არის სოკოს მარინადი ახალი წლის სუფრისთვის. მე პირადად კანს ვაცლი, შეგიძლიათ გარეცხოთ, მაგრამ კანის გაცლის მერეც ვრეცხავ, რომ რაღაც რაოდენობის წყალი შეიწოვოს. ვაძლევთ 100 მლ ზეთს, 60 მლ ძმარს, 1 ჩაის კოზ მარილს, 2 ჩაის კოზი შაქარი, დაფნის ფოთოლი 3-4 ცალი და შავი პილპილის მარცვლები, რამოდენიმე ცალი. გაჩნიათ, მე ძალიან მიყვარდა ცოტა მეტი მივეცი, მაგრამ 5-6 კაკალი საკმარისია. სრულებით. სოკოს ვყრით მარინადში. მე ძმარის მიცემად მარინადშივე დამავიწყდა თავიდან და მერე ჩავამატე. ვაძლევთ 60 მლ ძმარს და შეგვიძლია ერთი სუფრის კოზი დავუმატოთ უკვე როცა დუღილის პროცესი დაიწყება. ვახურავთ თავსახურს, გამოვა თავისივე წვენიც და წვენი როგორც კი გამოვა და წამოდუღებას დაიწყებს, 5 წუთის მანძილზე ვხარშავთ და ცხელსვე ვათავსებთ ქილებში. ვახურავთ თავსახურს, გაგრილებამდე ვტოვებთ გარეთ, გაგრილების შემდეგ შევდებთ მაცივარში. გემრიელად მივთვით.